მოგესალმებით მეგობრებო, მე 23 აპრილს გავაკეთე პროგნოზი 2025 წლის, რომ იქნებოდა ცეცხლის კერასთან დაკავშირებული საკითხები, ცეცხლის ფეთქებადობა, მოდი ესე რომ ვთქვათ, ხო? სამწუხაროდ ჩემივე ნათქვამი პროგნოზი ძალიან მალე ახდა. დღეს არის 24 აპრილი და ეხლა როდესაც ვნახულობდი მე საინფორმაციო, ასე ვთქვათ, წყაროებიდან, პირდაპირ ამომიგდო ინფორმაცია ცეცხლის თემასთან დაკავშირებით. გიზიარებთ ვიდეოს და ასევე საინფორმაციო გვერდს, სადაც დადებული არის არსებული ინფორმაცია. ასევე აქ რასაც მიჩვენებს, ძალიან დიდი არის უახლოეს პერიოდში გაიგოთ ინფორმაციულად ხანძართან დაკავშირებული სიტუაციები. პირდაპირ მიჩვენებს, რომ იფეთქებს ეს რაღაცა კონკრეტული ხანძრის თემები. აი ეს უახლოესი პერიოდი მოიაზრება მაქსიმუმ ერთი თვიდან 2 თვემდე ვარაუდობ, ხოლმე ჩემ სიტუაციებში ესე რეზონირდება ხოლმე ზოგადად. ასე რომ უახლოეს პერიოდში აი ეს თემები იქნება შიმშილის თემასთან დაკავშირებული სიტუაციები გაჟღერებული, იქნება კონკრეტულად ცეცხლის თემასთან დაკავშირებული სიტუაცია, პირდაპირ მნიშვნელობით ცეცხლის კერა იქნება, მოდი ხო რაღაც ესეთი სიტუაცია კონკრეტულად. Yeah, this is fucked up. We're gonna lose this. We're gonna lose this.